ქუჩაში ზოგადად რთულია ხა აი საზოგადოებრივი თავში არის ადგილში რთულია რომ არ დამალო და არ ნუ ცდილობ ციყო ცდილში რომ შენთვის და არ ცდილობ რომ აი მოახვიო თავს პანდემია უფრო გამძაფრა და კიდევ უფრო ძნელი გახადა დღევანდელ თქვა თბილისში საქართველოში საცხოვრებელი პირობები და უფრო მეტად ამ ადამიანებისთვის რომელთათვის არც ისე ადვილია რომ იპოვონ სამსახური ან შეძლონ თუნდაც ყოველდღიური ცხოვრება ამ ეტაპზე ცოტა უფრო უხერხული იქნება და ცოტა ნაკლებად საინტერესოა თვითონ უფრო მეტი საუბარი ახალ კოლექციაზე ტენდენციებზე და მივესალმებოდი იმას რომ შევძლებდი საკუთარი დრო და მე თუ ამ ადამიანებზე პრობლემებისთვის ასაუბროთ მე ვარ ევგენია უმაღლეს განათლებით ვარ მათემატიკოსი მაგრამ არ მიმუშავია უშუალოდ აი ამ სამეცნიერო კუთხით სახელმწიფო სამსახური იყო სადაც ხელშეკრულებით ურთიერთობა შეწყდა გაიგეს იქ აი სამსახურის ხელმძღვანელმა ესეც კი თქვა ჩვენთვის გასაგებია ერთსქესიანი ურთიერთობა მამაკაცის მამაკაცთან მაგრამ აი ეს ტრანსგენდერიზმი გაუგებარია მე არ ვავლენდი ეჩვებრივად და შარულით რაღაც არ გამომიხატავს არ მოიძებნა რა ადგილი ასე თქვა საზოგადოებაში რა აი ელემენტარული ტრანსპორტში საზოგადოებაში აი შემწყნარებლობა არ არის აი აზრის მიმართ ზოგადად არა მარტო რაღაც ფეკ კანის სფერის გამო ან გენდერული იდენტობისა და ნებისმიერი სხვა აზრის მიმართ პირადად მე განმიცდია და აი მოძალადე ისი ქონდა ასე რომ ძულს ესეთები და იმიტომ გავაკეთე როგორც სიძულვით მოტივირებული დანაშაული როგორც ასე. მე რეკოშენი ხარ და მოდაიგე შევიწროებული ერთ კარგად. აი ასე, აი კარგი კითხვა იყო, თუ არ გაიგე როგორც. აბა რა, უნდა შემეკითხო რომ გაიგე. ამიტომ დიდი დეფიციტს განიცდიან ეს ყურადღების მხრივ, სახელმწიფოსგან, ადამიანებისგან, ყველასგან. ჩვენ ყველა სეზონზე ვფიქრობთ რომ რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯი გადავდგათ და ვფიქრობთ რომ თუნდაც ეს პატარა ფილმიც გამოიწვევს რაღაც რეზულტატს რომელიც ამ ადამიანებისთვის გახდება უფრო რეალური და ეს არ იქნება მხოლოდ საუბარი. თქვენ რომ თავისუფლების სრულყოფილი შეგრძნება საკმაოდ ძნელი მისაღწევია, მაგრამ თვითონ ის მომენტი რომ შენ ყოველთვის ამისთვის იბრძვით რაღაც სხვადასხვა ნაბიჯებს ძალიან მნიშვნელოვანია და ანუ მიზანდასახული ადამიანისთვის თავისუფლება ვფიქრობ რომ ადვილი მოსაპოვებელია.